მეღვინეები სახელმწიფოს ამერიკის ბაზარზე მარკეტინგული აქტივობების გაძლიერებისკენ მოუწოდებენ, რადგან როგორც მეღვინეები ამბობენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ქართული ღვინის მზარდი გაყიდვების მიუხედავად ცნობადობა მაინც დაბალია. არადა როგორც ბიზნესი ამბობს, ამერიკის ბაზარი იძლევა შესაძლებლობას ქართული ღვინის ღვინო ოკეანეს გაღმა გაცილებით ფართოდ იყოს წარმოდგენილი. რა ხედვა აქვს ამ მიმართულებით როგორც კერძო სექტორს, ისე შესაბამის სახელისუფლებო ორგანოს და როგორ გამოიყურება რიცხვებში ქართული ღვინის საექსპორტო მაჩვენებლები ამერიკის ბაზარზე. ანუკა ჯოხაძე მუშაობს ამ თემაზე და ქართული ღვინის ამერიკული პერსპექტივის შესახებ მეც თავად გვეტყვის. ანუკა, გამარჯობა. ელენე, 2022 წლის 5 თვეში ამერიკის შეერთებულ შტატებში 1.98 მილიარდი დოლარის ღვინის ექსპორტი განხორციელდა, რაც 2021 წლის 5 თვესთან შედარებით 0.21 მილიარდი დოლარით მეტია. ჯამში გასულ წელს ამერიკის ბაზარზე ღვინო 121-მა ქართულმა კომპანიამ გაიტანა. 2022 წლის 5 თვის მონაცემებით კი ამერიკის ბაზარზე 62 კომპანიასა და ინდმეწარმეს აქვს ქართული ღვინო გადანილი. ქართველი მეღვინეები ამბობენ, რომ წლიდან წლამდე ქართული ღვინის გაყიდვები ამერიკაში იზრდება. ერთ-ერთი ასეთი კომპანია თელედაა, რომელსაც ამერიკის ბაზარზე ღვინის ექსპორტის 10-წლიანი გამოცდილება აქვს. როგორც კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, წლევანდელი 5 თვის გაყიდვება უკვე გადააჭარბა გასული წლის რიცხვებს. მისი თქმით, თელედას ღვინო პრემიუმ სეგმენტში იყიდება და მისი ღირებულება 16 დოლარიდან იწყება. მოთხოვნა მზარდია იეგოს მარნის ღვინოზე. იეგო პიტარიშვილი ამბობს, რომ ქვევრის ღვინოსთან ერთად ამერიკაში უკვე აქტიურად იყიდება ქართული ბიოღვინოც. Ახლა გაცილებით მეტის შეკვეთა გვაქვს, ვიდრე 2019-ში ვიყიდით მაგალითად. Და არა მარტო ჩემი, არამედ ეს პატარა მარნები, რომლებიც ძირითადად ამ ქვევრის ბუნებრივ ღვინოებს ყიდიან, გაცილებით უფრო იზრდება ამერიკის ბაზარზე მათი გაყიდვები. Მე მახსოვს, ასე თქვა, წელიწადში შეიძლება მხოლოდ ერთ იმპორტიორს ერთი კონტეინერი წაიღო, როდესაც ახლა წელიწადში უკვე რამოდენიმე კონტეინერი მიაქვს თითო იმპორტიორს. 21 წელში ეს მსუბუქი, ეგრეთ წოდებული მსუბუქი ვერსია ღვინის გაიყიდა 20,000 ბოთლი, თეთრ ღვინოზე ვიძახი ქარვის ფერზე. Კლასიკური წესით ესეთი ორთოდოქსული ეს ორგო გაიყიდა 6,000 ბოთლი. Წელს უკვე საკმაოდ გაზრდილია და გაუსწრო უკვე 2021-ის გაყიდვებს, უკვე 30,000 ბოთლი გადავტვირთეთ დილაო თეთრი. Ამერიკის ბაზარზე ღვინის საექსპორტო მოცულობების მზარ ტენდენციაზე BMG-სთან კომენტარი გუშინ ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან მეხუზლამაც გააკეთა. Როგორც ის ამბობს, ამერიკის ბაზარს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ ტრადიციული ბაზრების ალტერნატივად იქცეს, თუმცა მისი თქმით, პროცესებში აუცილებელია კერძო სექტორის აქტიურობაც, რომელმაც ამერიკის ბაზარზე თავისი პროდუქციის რეალიზაციისთვის შესაბამისი მარკეტინგული ხარჯები უნდა გაწიოს. Principiul მუშაობა მიმდინარეობს და ესე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ რაიმე ხელი შემშრელი ფაქტორია, უბრალოდ კომპანიებს ამ შემთხვევაში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო, რომ უბრალოდ მეტად გარისკონ ამერიკის ბაზარზე. საჭიროა მარკეტინგული დანახარჯები და მარკეტინგის სწორად დაგეგმვა. ფიქრობ, რომ ვართ უკვე იმ ეტაპზე, სადაც მოსალოდნელია ქართულ ღვინოზე ვთქვათ, შეიძლება ეს ბუმიც კი ვიხმარო, აი ეს სიტყვა, რაც რაღაც პერიოდში გამოიწვევს, ჩემი ვარაუდით, რამდენიჯერმე ექსპორტის ზრდას. ამერიკის ბაზარზე რომ ქართული ღვინის ცნობადობა დაბალია, მეღვინეები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფოს მხრიდან აღნიშნულ ბაზარზე ცნობადობის გასაზრდელად ის აქტივობები, რაც აქამდე ხორციელდებოდა, გასაძლიერებელია. მაგალითად, იეგო პიტარიშვილი მიიჩნევს, რომ ღვინის სუბსიდირებაზე ყოველწლიურად გამოყოფილი კონკრეტული თანხები არა სუბსიდირებაზე, არამედ მარკეტინგის დაფინანსებაზე უნდა მიიმართოს. Zogadat, ცნობადობა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა ღვინის გაყიდვის თვალსაზრისით და ქართული ღვინის გაყიდვის თვალსაზრისით, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი, ყველაფერი ერთად არის. ხო, ცნობადობა იგივე მარკეტინგია, მარკეტინგი იგივე, შემდეგ შეიძლება ამას თავში დავაყენოთ ღვინის ხარისხი ზოგადად და ასე შემდეგ. ყველაფერს ერთიანობაში, როგორც კერძო სექტორის, ისე სახელმწიფოს მხრიდან უფრო მეტი აქტიურობა ჭირდება, უფრო მეტი ალბათ ინვესტიცია ჭირდება. თუკი გავითვალისწინებთ იმას, რომ თავი გამოწვევა მაინც სახელმწიფოსათვის შეიძლება რთველი, რომის სუბსიდირებაში საკმაოდ დიდი თანხა მიდის, აიმ სუბსიდირების გარკვეულ თანხას, თუნდაც მცირედ თანხას, რაც მარკეტინგული თვალსაზრისით შეიძლება ბევრიც იყოს, გაცილებით შეიძლება მეტი შედეგი მოეტანა და უფრო ნაკლები პრობლემა ყოფილიყო.
Cartul Huineșii Olaze Magal Paz și Gudleu, cu atrom americii și ertegușta de pșihti, în Huineșii economist, da, Americul Asociației, smuncem, teoretic, sunt zdarți, sau americii și ertegușta de pșihti, sa cartul dan exportere bule, Huineșii Sașolo, pasi, etlice, ex-dolar, sa hermate voda. Matlubanuka, es Anuka Ciohatei.